ეხლა რა სიტუაციაა, მეგობრებო? ეხლა დავრეკე კომპანიაში. ეხლა ამის გაფუჭება ჩემი ბრალი არ არის, ვინაიდან ქირავნობა ჩემი გადასახდელი არა და მეუნებია რამენაირად მიდიო ტრაკ სტოპამდეო. ეხლა მე ვინაიდან ეხლა ისეთ პრესტიჟულ ადგილას ვარ, ცხოვრობენ დიდრები და ასე შემდეგ. ტრაკ სტოპები და ისინი ძალიან შორს არის. ხო და არის რაღაც 80 მილში და ასაღები ტვირთი დისპეჩერმა მიპოვა, არის 10 მაილში. ეხლა ყველაზე კაი ვარიანტია, რომ მე მივიდე ამ 10 მაილში, დავიტვირთო და წავიდე, მაგრამ აქ საშიშროებაა, რომ გზაში შეიძლება სამად ტარმაჟენიას ეძახიან, თვით დამუხრუჭება მოხდეს და ცეცხლი მოეკიდეს მანქანას, რომელიც სასურველი ნამდვილად არ არის. არ ვიცი, ან მოეკიდება, ან არ მოეკიდება, ასეთი რისკია. ეხლა კომპანიის ის მეუბნება, რომ იქ რამენაირად მიხვიდეო იქ, იმიტომ რომ აქ ეხლა მეორე ვარიანტია, რა თქმა უნდა, ჩემთვის საინტერესოა. მივიდე, სადაც უნდა დავიტვირთო, რაღაც ეს 10 მაილში ამას დავიტვირთები და მერე გამოუძახო ხელოსანს და ეს ჩამბერი ადვილი გამოსაცვლელია რა, ადვილი გამოცვალო, მაგრამ ეს ჯდება ფული. ეხლა კომპანიას არ უნდა ამ ფულის გადახდა, უჩემნია, მე თვითონ მივიდე. მე თვითონ მივიდე, რო იტყვიან, ტრაკ სტოპამდე და მერე გავაკეთო. მაგრამ ტრაკ სტოპამდე არის 80 მილი. მაგრამ მეორე მომენტიცაა, შემიძლია თქვათ, დავიტვირთო და წავიდე იქამდე. რა ქვია მას? ტრაკ სტოპამდე, რომელიც უფრო საშიშია და დატვირთული და ისა უკვე რისთან არის დაკავშირებული. ეხლა რა თქმა უნდა, მე მაწყობს აქ გამოვიძახო, იმიტომ გამოძახებაზე ჩემი გადასახდელი არ არის, გადასახდელი იქნება. კომპანიამ უნდა გადაიხადოს, მაგრამ არ უნდა გადახდა და ნუ ამ პროცესში ვართ. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა მე ბუნებრივია, ჩვენ გვაწყობს, რომ დაიტვირთოს და მერე წავიდეთ და გამოვიძახოთ, ვიდრე დავიტვირთოთ და 80 მილი გავიაროთ. მალე დაცლიან ეტავი, ოკეი. ოპა. ია, ოკეი. თუ დავიტვირთოთ, მეგობრებო, და მერე ცეცხლი რომ მოეკიდება და მთელი ამბები წავა, უფრო საინტერესო სანახავი იქნება. დარწმუნებულია, ბევრ ადამიანს უნდა ასეთი ვიდეო ცეცხლების დემებს ნახვა, მაგრამ ნუ არ ვიცი, ჯერჯერობით ეხლა გადმოტვირთო რამათმა და მივიდეთ იმ პიკაპ ადგილამდე. всё, დაამთავრეს. ეხლა დავწევ ცოტა წინ. ცოტა ღელვა რატომ ღელავთ ეხლა, რომ ამ კლაჩი, ანუ სცეპლენიის ამბავი არ იყოს რა. იმიტომ სუნი კიდო დგას და რამენაირად იქამდე მაინც მივიდოთ და დავიტვირთოთ, მე გზაში ვილაპარაკოთ. აგრე შვენირად ამოვიდა ესა და ერთ იმაზე და მე მომიწია რამდენჯერ წინ წასვლა, წინ უკან, წინ წასვლა, რომ ვაყენებდი და აი მაგას ვაბრალებ იმ ჩემ ხმას. რა და რა მაგარი მანქანა მოვიდა, ნახეთ. სახლი მანქანა. ასეთი მანქანა შიგნით კი არა ვარ შესულები, არა, მეგობრებო. სახლი აქვს უკან და აი, ძველი უკან მთელი ბედრუმია რა. აი ეხლა მოდი. მოდი ეხლა ჩვენ ამბებს მიხედო, ჯობია. წადიო, წადიო. დავიძრათ, აბა, მახოთ, აბა. აერი მაღლა არის. რა ვიცი, რა სიზავს, გაუშვებს, არ გაუშვებს. მოდი ეხლა კარები დავკეტო. ხმა კი აქვს მაგარი. კარები დავკეტე და აბა ეხლა დაღმართზე დავაყენე. თუ სამატარმაჟენია აქ, რა უნდა წავიდეს? არა, მიდის რა, ესა. ტორმოზი ამოჭირა და აბა და ჩავწიოთ. ამატარებები ჩავწიოთ. არ ვიცი. წინ დაღმართზე უჭირს, უჭირს. ეხლა სამატარმაჟენიას აკეთებს, არა, აპასნია. აი მოდი ეხლა დაღმართზე კიდევ გავჩერდი, აბა ერთ წუთით. ალასტოიში ჩავაგდო. ცხედა, ესეთ კიდევ გავწიო. დაღმართვე ხო უნდა წავიდე, აბა სიჩქარე დაამოვაგდო. აბა ეხლა არა, კი. ყოველ შემთხვევაში ცოტა ეტყობა მაინც აკეთებს ამ ატარმაჟენიას და გაზ დავაჭირე და თითქოს ბუქსიროვკა გააკეთა და ეს არ მესიამონა. თავარია ეს ჯორჯის ის არ გაფუჭდეს რა, ეს რა ქვია იმას. ცეპლინის ამბავი, მაგრამ იქ რო ჰაერი გადის ეს ფაქტია და თან უნდა უყურე უკან რომ ცეცხლი არ მოეკიდოს, მაგრამ ეხლა მძიმე არა ვარ და რა ვიცი, იმედია არ მოეკიდება. Turn right at the traffic light, then take the first left. ვიქტორინა მეგობრებო, ადგილზე გავაკეთებ იქა თუ მომიწევს სახელოსნოში წასვლა. ესე იგი, გახსოვთ ხო რა ვთქვი? ესე იგი, ორი ვარიანტია, ჯერ უნდა მივიდეთ ტვირთი ავიღოთ, რომ არ დავკახ. ერთობლივად რამდენიმე პრობლემა შეიქმნა რა. ეხლა ამის გაჩერება, დროს დაკარგვა, თავისთავად ეს თანხებთან არის დაკავშირებული. მერე ეხლა ისეთ ადგილას ვართ, რომ აქ ძალიან მჭიდრო დასახლებაა და თან ისეთი სვეტკი ადგილია. სახელოსნოები და ისინი ძალიან შორს არის და ასე გადავწყვიტეთ, რომ ყოველ შემთხვევაში მე გადავწყვიტე, რომ მივიდე პიკაპ ადგილამდე, ავიღო ტვირთი, იქ გავჩერდე და მერე უკვე კომპანიას დავარეკინო, რომ ხელოსნები მოვიდნენ, რომელიც კომპანიას მაგის გაკეთება არ უნდა, იმიტომ რომ ფული უნდა გადაიხადოს. ახლა მაგათ ურჩევნია მე მივიდე სახელოსნოში და იქ გააკეთონ, მაგრამ სახელოსნო ძალიან შორს არის, ეთქი 80 მაილშია, რომელიც არ გვაწყობს. და ან დავტვირთო და ესე წავიდე. რამდენად გადმოგეცით ეს ჩემო მეგობრებო? ეგ არის. ნუ ფაქტია რომ პროცესებში ვართ. წავიდეთ, ნახოთ რა გველოდება. In 1/2 mile, turn right on Golden Avenue. არა ჩამბერია, ეხლა ჩვენ მძღოლები ვინც არის, ყველა მიხ ასეთი მგვალი რაღაცა, რომელიც არეგულირებს ჰაერის და იმის ტორმოზის შიგნით პროცესებს აკონტროლებს. დიდი 15-20 წუთი უნდა მაგას რო გამოცვალო რა, ახალი და ნუ საერთო ჯამში მაინც ჯობია რომ დაუძახო და მოვიდეს. არაფერია ეს, ხო არიან ეს მანქანები რომ დადიან იმ სახელოსნო სარემონტო მანქანებით და იმეებით და ნუ ნახოთ, მოდი. როგორ ვამბობთ, ნატურაში და ბუნებრივად ყველაფერი. თავარი ახლა მსუბუქები ვართ. იმის მაგერად რომ დამტყარიყავით ამ ნახეთ რა ლამაზი შენობებია რა, ეს კალიფორნიის ასე ვთქვათ განვითარებული რაიონის ლოს-ანჯელესის ლონგ-ბიჩის აი ყველა ანგარიში აი ხო იძახიან ამერიკა რაღაცა, აი ყველა ეხლა უყურე, მინდა თუ არა დატვირთეო და ჩვენო იქო ვერ ვიპოვითო, იმიტომ რომ დიდარი რაიონიაო და როგორ გამოვიძახოთო, კომპანია მეორეა. მეთქი მაშინ პაჟარი გინდათ მეთქი? აი ფულის გადახდა არ უნდათ რა, ეკონომია, ყველაფერს ანგარიშს უწევენ. ნუ ნახოთ ეხლა ცოტა თავარია ჩავიდეთ და რომ დავწყდები მერე აგიხსნით ყველაფერს. მაგრამ ფაქტია რომ ფულს ტყუილა უბრალოდ არავინ არ იხდის. საქმე იმაშია რომ მე ახლა რომ დავტვირთო და წავიდე და ცეცხლი მოეკიდოს იმ პაკრიშკას, იმას გორბას. მე დამბრადება. Keep left to I-710. თქვენ რას იზავდით მეგობრებო? ერთი წუთი ვიქტორინას თამაშდება. რომ მივალ იქ გამომიძახებენ თუ მომიწევს ტრაკ-სტოპზე სარემონტოში მე თვითონ წასვლა. აი ვინც გამოიცნობს იმას ის იქნება გამარჯვებული. კითხვა, აი ხა სადაც დავიტვირთები, იქ მოვა ხელოსანი და გამიკეთებს ამ მანქანას თუ მე მომიწევს მე თვითონ სახელოსნოში წასვლა და In 2 იქ ამ ჩამბერის 3/4 გამოჩნდა. miles, take the exit on the right. თავარი ახლა 9 მაილი მაქვს დარჩენილი და ამ 9 მაილს რამდენ ხანში გავალ? ანუ იყუროთ, სამატარმაჟენია არ გააკეთოს. ანუ თვით ტორმუზე, თვით დამუხრუჭება რო არ გააკეთოს, სარკეში უნდა ვიყუროთ. ქალბატონები, რომელიც ამ ვიდეოს უყურებენ, როგორ გძნობთ? აბა მძღოლად გძნობთ თავს. ჩაერთეთ ამ ჩემ მიმდინარე პროცესებში, თუ არა? სხვა რა გზა გაქვთ, რა უნდა ჩაერთოთ? აი, რამდენად მოგეწონება თუ არ მოგეწონებათ, ეს უკვე რა თქმა უნდა თქვენი გადასაწყვეტი. რამდენი კონტეინერები დადის ეს უკვე ეს პორტიდან მოდის ეს კონტეინერები, ნახეთ ამხელა რიგია, სულ სავსეა კონტეინერები. ეხლა ხო არის მაჩვენებელი და ქვემოთ არ ჩადის ჰაერი, ეს ცუდი არ არის. ხო იცით ხო, 100 ქვემოთ არ უნდა იყოს და მე ეხლა მიყენია 110. 110-დან 120-მდეა, ესე იგი თრათ მაგრა არ გადის ჰაერი და ეს საჩვენოდ კარგია. თუმცა ხმა გესმით, აი ჰაერი გამოდის რა. ხო სწორედ ჰაერი აკვება სისტემას. ჩვენ რას ვაკეთებთ ეხლა? ცუდი გადავიყვანოთ კარგში. ცუდი იქნებოდა ისე რომ ეხლა მე ზამთარში ჩილოეთ შტატებში ყოფილიყავი და იმ ყინვაში მერბინა. და აქ ეხლა ზაფხულია 25 გრადუსია. კარგია. ვა, იქ დირიჟაბლი ნახე. მაგა ხედავ დირიჟაბლი, ეტყობა ამინდების ის არის. ჩანს აქ. აერში დირიჟაბლი, ქართულად როგორ არის დირიჟაბლი? ვიდეოში ჩანს თუ არა, ნახეთ, მაღლა დირიჟაბლია. აი. ეს ჩვენ თავზე დადის. დირიჟაბლი იცით ხო, მეგობრებო, რა არის ეს ამინდების და ასეთი საჰაერო კუშტივით არის, უბრალოდ დახურულია რა. მოკითხვა გადავცეთ ჩვენ დირიჟაბლს. Take the exit on the right. Keep left to I-405 North, then keep. Santa Monica. Santa Monica-ში მივიდივართ, Santa Fe. ეხა ჩავთო ტელეფონის ნავიგატორიც, იმიტომ რომ მისამართი არ შემეშალოს, თან გადავიღოთ და მომიტევეთ ქალბატონო მეგობრებო. მოგვიწევს მონიკას არასასიამოვნო ხმის მოსმენაც. მონიკას კი ან მარგარიტას. მონიკა ცოტა შორს არის და იქიდან არ ისმის კარგად. ეს მარგარიტა პირდაპირ ტელეფონში ლაპარაკობს. აი, weigh station-ი გაიჩითა. Weigh station-ი ნამდვილად არ გვინდა, იმიტომ რომ ასეთი ხმაურიანი მანქანით რო შეხვიდე, გაგაჩერებენ, მაგრამ არ მუშაობს weigh station-ი. თუმცა პოლიცია გაიარება. გაკეტილია. Take exit 36. In a quarter mile, turn right onto South Figueroa Street. უკვე ადვილად მოხვდებით, სადაც მისასვლელები ვარ. აქ კარგია. იქ ცუდი იყო. საყურებლად კარგია, მაგრამ აი ტრაილერი ძღოლითი ცუდია. Turn right at the stop sign. At the stop sign, turn right onto South Figueroa Street. პოლიცია ძალიან ცუდად ადგას ეს უხერი. Continue on South Figueroa Street for 3/4 of a mile. 1 mile. Arrive at 17907 South Figueroa Street on the left. რა კაი ადგილას მოვედით. აი პარკირება, არც პრობლემა არა, არც შენობა არაფერი. აი იქ იქნება ტვირთი ასაღები. ეს გვაწყობს ჩვენ. მოდი შევამოწმოთ. ხაირი არ არის კარგად ჩასული, აი ან ნახოთ აბა თუ მოახერხეს. აბა მივიდეთ აბა აქ აბა ჩვენ ტვირთი. აი ასეთი საწყობები რა მაგრამ მიყვარს ხოლმე რა. კაი სამუშაო ადგილია. კაი გადავიდეთ ახლა ჩვენ ნახოთ, დავტვირთოთ. ჩემო ტრაილერო. ჯონს, ჯორჯ. წამოვენახოთ ახლა ჩვენი ვაჩვენო ჩვენი პიკაპი ნამბა და ასე შემდეგ. კარგად მიმიღეს, უთანამედროვესი საწყობია და კარებ ორთან დააყენეო. აი ესეთ ადგილებში მშვენიერია მუშაობა რა. ზოგჯერ მოგცემენ ხოლმე ისეთ მისამართებს, რომ გული გისკდება. დაატრიალე, დაამზრიალე და მიაყენე. რა უნდა? ახლა ვფიქრობ, კაცო, ხო არ წავიდე ამ ხელოსნის დარეკვა. აი ნახოთ, ჯერ დავაყენოთ და მერე გადავწყვიტოთ. ახა, ჰაერი გამოეპარა ჰაერი. აი შეავს მუშაობის დროს ავსებს. აი გაჩერების დროს გამოაქვს რა. ესე იგი სიარულის დროს სიარულის დროს ჰაერი არ გამოდის იმდენად. აი ტორმოზს რო ვარწყავ, მაშინ გამოდის ხოლმე რა და იმიტომ არ ათევს ეხლა წითელს იმიტომ აჩვენებს. აი როგორ ხმას უსმენს, ავწიოთ. ეს დავაყენეთ. დატვირთავენ ეხლა. მოდი ახლა ჩვენ ავზომოთ რამდენი გვაქვს გასავლელი. ესე იგი 1510 მაილია გასავლელი, ამაში იხდიან 3500 დოლარს. ნუ 2002 დოლარი გამოდის მაილში. მოდი გადავიდეთ ახლა მეჩი გადაყოლილი ვარ ამას და თან ხო არ უნდა დახმარება. ეხლა ერთ სიტყვით დამირეკა იმან კომპანიიდან და ვიღაცა სახელოსნო იპოვეს და 10 მაილშიაო და მიდიო იქაო რა. მაინც ურჩევნიათ რომ მე მივიდე რომ ხო იცი რომ გამოიძახ უფრო ძვირი ფასი ჯდება. გამომიშვე საწყობიდან ნუ ვიღებო ვიდეოსო და ნუ ერთ სიტყვით მეგობრებო, ვიქტორინა ვერავინ ვერ მოიგო. ესე იგი ადგილზე არ მოდიან და შორსაც არ მიდიან. ვიღაცა ხელოსანი იპოვეს სახელოსნო აქ მექსიკელების და იქ მივა. ნახოთ ეს პროცესიც გადავიღოთ, მაგრამ მოდი მე ახლა ამას მაინც დაქოქით დავტოვებ, რომ ჰაერი არ გამოვიდეს ახლა. 8 მაილია აქიდანო და მისამართი გამომიგზავნეს 8 მაილია ის სახელოსნო. აბა რამდენია ხო და Please drive to highlighted 13 route. მილი რა. ახლა 13 მილში არ ამგონია რომ გაფუშტეს რა, ან ცეცხლი მოიკიდოს და კომპანიის ინტერესებიც გავატაროთ ახლა ხო არ გავწეწავთ რა და ახლა რო დავიწყო ავტო არა გამორიცხულია მე არ წავალ ცეცხლი მოეკიდება არ გამოვა რა. ნახოთ, მიხედოთ პროცესებს. ერთი მხრივ კი არის პრობლემა, მაგრამ პრობლემა კი არის, მაგრამ მეორე მხრივ კარგია, რომ ასე რაღაც აწყობილად მიდის საქმე რა. ხო შეიძლება ყა შორს ყოფილიყო ასაღები ტვირთი, ან იქ წასულიყავენ, ან იქ აქვია და ესეც სახელოს რომ წაქვია ახლოს. ეხლა მე მანქანიდან არ გადმოვალ, იმიტომ რომ არ გადმოხვიდეო მეუნებიან. რავი რა არის ამისთან. ჩვენ როგორ ვამბობთ, ჩვენ ყველანაირ თავრე წესების თამაშის წესები არ დავარღვიოთ, სადაც არ უნდა მოხვდეთ, რომ არც იქით, არც აქით და არავინ არ იქნება გაღიზიანებული, არავინ არ იქნება შეწუხებული. სადაც არ უნდა ვიყოთ, არა მეგობრებო. შემეშალა მეგო 1500 2 დოლარზე მეტი გამოდის. ესეც კარგია რა, ცუდი არ არის რა. ასე რომ ყოველთვის რა არის, იცი? ადამიანები რა იცი, რომ ღიზიანდებიან, აი ეს ღიზიანება უნდა გააკონტროლო. ღიზი მერე გაღიზიანება გადადის შფოთში, შფოთი გადადის ზიცხში, ზიცხი გადადის რაღაც უარყოფით ემოციებში. აი დააკვირდე და მაგ თემაზე მერე ჩვენც ვილაპარაკებთ რა. აი სალაპარაკო თემა კი არის, იცი, აი პრობლემების დროს აი ხა რაც ხა ხდება მსოფლიოში და საერთოდ ზიზღით და სიჯავრით რო ლაპარაკო, აი სიჯავრით რო უნდა საქმის რა ქვია გადაჭრა. აი ხა რო არიან იგინებიან, ჰა ფუ ფა აი რა დღეში ჩააგდო ხალხი, რაც არ უნდა დღეში ჩავარდეს ადამიანი, რაც არ უნდა სიტუაციაში ჩავარდეს ადამიანი, ყოველთვის უნდა შეინარჩუნოს თავისი ღირსება. კი, ცუდია, ნერვიულობ, ის არის, ეს არის, მაგრამ აი არ უნდა გადავიდეს რაღაც აი შფოთებში და აი ზიზღებში და უბედურებებში რა. ეხლა აქ მაინც პოლიტიკაზე გადავიდე, მაგრამ რა შვე პოლიტიკა არა, ეს ცხოვრებაა ასე რა. რაც უფრო მშვიდად, წყნარად და რეალურად მიიღებ ყველაფერს, ყველაფერი მოგვარდება. და მთავარია თამაშის წესები არ დავარღვიოთ. წავედით სახელოსნოში, თორე ცოტა გავწიე და უკვე უჭირს. თქო ფუჭდება, რა დრო გადის უფრო ფუჭდება. სახელოსნო არის რაღაც 13 მილში. ნახე, როგორ ვერ მოძრაობს, ნახე რა, ძლივს გაწია. ეხა ის მირეკავს, კიდო ხო არ დაამატებო თვიცო და მეთქი. In 1/4 mile, turn right Head east toward South Figueroa Street. Head west toward South Figueroa Street. In 800 feet, turn right onto West Albertoni Street. At the light, turn right onto West Albertoni Street. დაცხა. ყველანაირად. არა, არ მომწონს რა, კარგად არ ადის ჰაერი. უბრალოდ ეს მუხრუჭები არ უნდა დააჭირო, ბევრი რომ რაც მივიდეთ იქამდე. ამით გარისკო არ ღიდა რა. ეხლა 8 მაილი და 10 მაილი არაფერია, მაგრამ ახლა 80 მაილი ამით მევლო. In 1/2 mile, be in the left lane. Then turn left on. აი ესეთი რიარიებისთვის. In 800 feet, turn left onto the ramp. მომავალი მძღოლებო ყოველთვის იყავით. ასისა ტექნიკა ვერაფერს ვერ იზამ. ახლა 91-იან ჰაივეიზე გავდივართ, In a იმედია. quarter mile, merge onto California 91 East. საცობები არ იქნება რა. ლოს-ანჯელესია, თან პარასკევია. მთავარია სახელოსნომდე მივიდეთ და რაღაც მანქანები არ ჩანს, კარგია. Continue on California 91 East for 4 miles. In 4 miles, take the exit on the right to I-710 North toward Pasadena. კარგად მივდივართ, საცობები არ In 2 miles, use the right 2 lanes to take exit 12B for I-710 North toward Pasadena. 7 მილი დაგვშა, 7. თან ვიყურებით სარკეში, In 1.5 რო გოლი არ აუვიდეთ, miles, გოლი take თუ the აუვიდა, exit მერე უკვე on the right to უნდა გავჩერდეთ. I-710 North, then keep left. აი ნახეთ მეგობრებო, რა არის 10 მაილი და 9 მაილი, მაგრამ ლოს-ანჯელესში მაგას ვერ იტყვი. ნახე, მოვედი და 2 მილი მაქვს დარჩენილი და უკვე საცობში მოხვდით. ეს კარგია. ბოლოს და ბოლოს ერთი 2 მაილი კი მოვითმენ ამ საცობს, მაგრამ საერთოდ დღეს ხო პარასკევია, პარასკევობით ყოველთვის საცობებია ხოლმე და ამ ხრი გაგვიმართლა, მაგრამ ნახოთ მაინც. სხვა გზა არა გვაქვს. სხვა არჩევანიც არა გვაქვს. გვინდა არ გვინდა, უნდა გავიაროთ ეს In 1 საცობები. mile, take exit 13 on the right to Firestone Boulevard. ფაქტობრივად ერთ მაილში არის გადასახვევი და კარგია და ის 2 მაილი ადგილამდე რაღაცა ძველებური ადგილობრივი ეთო მექსიკელები არიან და კომპანიამ იპოვა, უფრო იაფად გააკეთებენ იქა და იპოვეს ეს ადგილი. და რა არის, არაფერია, ჩამბერი უნდა შეცვალონ, ასეთი მგვალი რაღაცაა, მე გაჩვენეთ ეს ახალი უნდა მიაყენო და სიო რა. ნახოთ როგორ გადაჭრიან, მაგრამ მექსიკელები იქნებიან, სწრაფად გადაჭრიან. ჩვენც მაგი გვაწყობს. მაგრამ ვინაიდან ჩვენ ლოს-ანჯელესში ვართ, მოიტყვი ხოპა სანამ არ გაზახტები რა. Take exit 13. Firestone Boulevard. გადავიდეთ ტრასიდან, ეს კარგია. 1 მილი დაგვშა, 1. In 1,000 feet, use the left 2 lanes to turn left onto Firestone Boulevard. Clear up the 2 left lanes, then turn left on Firestone ცოტა სურათს რო გადავხედე, ვიწრო ადგილია და ეხლა იქ თავარია ისეთ ადგილას გავაჩეროთ, რომ ხელი არ შეუშალოთ. რამდენი დაგვშა? რაღაც 800 მეტრამდე. Turn right on Firestone Place. ესე ჩვენი და Firestone Plaza. Plaza ეს იმას ნიშნავს, რომ ეთქვა შესახვევია და გადი მანქანა იქ სადმე ტენები ეხყვერი. ხელებს იქნეს რა. ახ თქვენი გიჯი დედა ვატირე. ამერიკასაც რო ცუდად აქვს საქმე, შავებითაა გადატენილი და უფრო სწორედ არაბები და აზიური ქვეყნებით. აგაზე მერე ვილაპარაკოთ როგორ იქცევენ. ამერიკას უჭირს არაბების დემის გამყარება და ქართველებმა როგორ უნდა გააკონტროლონ. აი სულ თავში მიტრიალებს ეს თემა. აი მაგაზე მერე ვილაპარაკოთ. ეხლა თავრე მივიდეთ. Turn right on Firestone Place. აქ სადღაც მარჯვნივ უნდა შევუღრიოთ. Place. აქ უნდა შემოვუღრიო. კარგია აქ თუ ნახოთ აბა ოპე. Turn right to stay on Firestone Place, then turn left. აგერ არის მთელი, აბა ნახო აი მე. Turn left, then turn right. აი ტრაილერები და ისინი დგანა და აბა სად გავაჩეროთ ახლა? სად გავაკეთოთ? რაღაც აქ არის სახელოსნო. 5035. Turn right, then turn right. On the left. Head east on Firestone Place. In 500 feet, turn right toward Firestone Place. ო, აგერ არის ეს. მეც ახლა მოდი მეგობრებო ერთ უცბად გავარკვიო და მერე ვნახოთ, ალბათ აი ეს არის სახელოსნო, აი სად გამომაგზავნეს. ერთი მხრივ საინტერესოა რა, უკვე ვაიმე ძალიან ვიწრო. აი ადგილობრივები როგორ მუშაობენ, ამას ვნახავთ, მაგრამ ძალიან ცუდი შესასვლელია, ცუდად მიყენია მანქანა. აბა აქ. აბა მივიდეთ, აბა აქ რა ხდება? ჩამბერი და ისინი თუ იქითკენ არის. აა ჩვენებური პონტია, აბა ნახოთ მახელოსნები სად არიან. აი, თუ აქ ეხლა ჩამბერს. Hello. აი, იქით ვიღაც ესპანელია. გადაღებაზე როგორ ექნებათ რეაქცია, აბა ნახოთ. I think will not be problem, yeah, office. Yeah. Because you want to see, yeah, how AI is coming. I just put engine. I think it's right side on the trailer chamber. ერთი დავქოპო. შეიძლება და აქ მოატრიალეო და. უფრო მოიმატა. It look chamber, yeah? Yeah. Chamber, yeah? I can turn here. I can turn here, I come. I can make turn. Yeah, I turn around and Okay. put the Okay, thank you. I will come. Okay.